მე შენ ახლა დაგისვამ კითხვას და თუ გამოიცნობ, ამოარჩიე ნებისმიერი სულთანჩიკის პროდუქცია და შენია, კარგი? რამდენი გამომწერი გყავს მე და გიოს TikTok-ზე? 474. 474,000. გამოიცნო. 474,700, ხო? სწორი ხარ? ამოარჩიე ნებისმიერი და წაიღე შენია. რომელიც გინდა. რა კონტენტით დავიწყე ტიკტოკერობა? რეიკზე. სწორია? სწორია. ვაუ, ყოჩა. ყოჩა. ამოარჩიე რაც გინდა. ამოარჩიე. რა ქვია ჩემ პატარა გოგოს? იმას აქვია. თუ გინდა სამში ჩამოგითვლი და არ მე სწორი მას. პირველია. ანასტასია, მელანია თუ მარია? მელანია. სწორია. არჩი რომელიც გინდა ეხლა. არაფერს. ძალიან რთული კითხვა უნდა დაგისვა. მზად ხარ? რა ფერის მაისური მაცვია? ვაუ! როგორ გამოიცანი? არჩი რაც გინდა. ბრავო! ასე რომ თუ გინდა შემდეგი შენ იყო, აუცილებლად გამოგვიწერე და დაგვიწერე შემდეგი რომელი ლოკაცია ვნახოს. რას ფიქრობ იქსონ? აუცილებლად დაგვიწერეთ კომენტარებში შემდეგი სად მოვიდეს. დროებით.